როგორც ჩეკბერდი დღევანდელი ჩვენი სტუმარი ცნობილი პლასტიკური ქირურგი ციცინო შურღაია გაახლავთ ქალბატონი ციცინოს რამდენიმე ხნის წინ ჩიკაგოში იმყოფებოდა, სადაც პლასტიკური ქირურგიის ასოციაციის საერთაშორისო სიმპოზიუმს დაესწრო თუ რა სიახლეებია ამ დარგში და როგორ შეიძლება უმოკლეს დროში გალამაზება. ამაზე დღევანდელი ჩვენი სტუმარი ციცინო შურღაია ისაუბრებს. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. გილოცავთ ახალი წლის დადგომას, ქრისტესშობის დღესასწაულს და ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ქალბატონო ციცინო, მედიცინა და მით უმეტეს პლასტიკური ქირურგია ისეთი დარგია, რომელიც სულ ვითარდება. როგორც ვახსენეთ, თქვენ ცოტა ხნის წინ ჩიკაგოში იმყოფებოდით, სადაც საერთაშორისო სიმპოზიუმი გაიმართა. რა სიახლეები გაჟღერდა ამ სიმპოზიუმზე? დილამშვიდობისა, დიდი მადლობა მოწვევისათვის. სიმპოზიუმის ძირითადი მიმართულება იყო ეგრეთ წოდებული ნაკლებ ინვაზიური ქირურგიის რეკლამა. ანუ რატომღაც ყველა დარგში დღეისათვის შეიმჩნევა ესეთი უფრო შემსუბუქება. ერთ-ერთმა ამერიკელმა ქირურგმა ახსენა, რომ თუ კი არსებობს Coca-Cola Light და ის უფრო მოდაშია ვიდრე ნორმალური Coca-Cola, თუ კი არსებობს Marlboro Light, რატომ არ უნდა არსებობდეს face lifting light. ანუ ოპერაცია light ოპერაციები. დიახ, light, ესე იგი ცოტა შემსუბუქებული ოპერაციები. და რისთვის არის ახლა თქვენ ალბათ დაგილევიათ Coca-Cola Light-იც და დაგილევიათ Coca-Cola-ც. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვათ Light-ი უფრო გემრიელია, ვიდრე ჩვეულებრივი Coca-Cola. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი უფრთხილდება თავის ჯანმრთელობას, არ უნდა იყოს, თქვათ, მიიღოს ზედმეტი კალორიები, გასუქდეს და ასე შემდეგ. ასევე ალბათ ვინც ეწევა, იმან ბრწყინვალედ იცის, რომ ჩვეულებრივი Marlboro ალბათ უფრო დიდ სიამოვნებას ანიჭებს, ვიდრე Light-ი. საქმე იმაში არის, რომ აქ ორი მიზეზია. პირველი ის, რომ ოპერაცია საკმაოდ რთულია, ჩვეულებრივი ოპერაცია რთულია და ჯანმრთელობისათვის შეიძლება უფრო მეტად, თქვათ, ზიანის მომტანი იყოს, ვიდრე შემსუბუქებული ოპერაცია. გარდა ამისა, ერთმა ქირურგმა გმირობასაც კი შეადარა, არსებობს ძალიან გმირობა ზოგიერთიც, აი არსებობს გმირობის დადებითი მაგალითები, თქვათ, ადამიანმა თავი შესწირა სამშობლოს, მაგრამ ჩვენ ესეთი გმირობა რა თქმა უნდა მოგწონს, მაგრამ რაღაცა შიშის გამო არ გვინდა ვიყოთ იმ ადამიანის ადგილას. ან კიდევ ერთული ოპერაციას ვინც იკეთებს, ზოგიერთს იმდენად ეშინია, რომ გმირობად მიაჩნია. თქვენ live lifting-ი ახსენეთ, საინტერესოა, რა ხდება live lifting-ის გაკეთების შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ ის უმოკლეს დროში კეთდება, რა უპირატესობა აქვს სხვა ამას? ამერიკელები ამას რატომღაც ეძახიან უპირატესობას. ამას ეძახიან lunch time face lifting, ესე იგი ის სახის დაჭმა, რომელიც ჩატარდა შესვენების დროს. უპირატესობა აქ იმაში არის, რომ ბევრია დაკავებული, ვთქვათ, ბიზნეს ლეიდები, რომელსაც დრო არ აქვს იმისათვის, რომ დიდ დრო დაუთმოს თავისი გარეგნობის გაუმჯობესებას და უპირატესობა ისე, რომ საღამოს შეიძლება იგი უკვე ისევ თავის საქმით იყოს დაკავებული. ნუ ვთქვათ, საღამოს არა, მაგრამ 1-2 დღის შემდეგ იყოს დაკავებული. მიუხედავად იმისა, რომ შედეგი, ვთქვათ, ამ ოპერაციის რა თქმა უნდა საერთოდ შეიძლება მივიდეს ახლოს იმ შედეგთან, რომელიც აქვს ეგრეთ წოდებულ სამშრიან სახის დაჭიმას, მაგრამ უპირატესობა ის არის, რომ რამდენჯერმე გამეორებით ისინი მოკლე დროში აღწევენ გარკვეულ ეფექტს, რომელიც ალბათ მათ აკმაყოფილებს. გარდა ამისა, ნაკლები არის, ვთქვათ, ხალხის ყურადღება. იმ ოპერაციას აქვს უფრო დიდი შედეგი, ამას ნაკლები თითქოს და რაღაცა შეიცვალა, უბრალოდ თითქოს და დასვენებული სახე მიიღო, თითქოს და ოდნავ გაახალგაზრდა, მაგრამ რატომ და live lifting-ის შემთხვევაში სახე რამდენი ხნის განმავლობაში ინარჩუნებს? მაქსიმუმ ალბათ 1-2 წლის განმავლობაში. 1-2 წლის განმავლობაში. თქვენ სამშრიანი ოპერაცია ახსენეთ და თქვენ ხართ ერთადერთი ქირურგი მოსკოვში, რომელიც სამშრეში ატარებს ოპერაციებს. ეს არის საკმაოდ რთული ოპერაცია, 5 საათის განმავლობაში მიმდინარეობს, თუმცა 5 საათნახევარი 6, თუმცა შედეგი და ეფექტი იმდენად დიდია, რომ ნაკლებად ფიქრობენ დროის ხანგრძლივობაზე და უკვე რეაბილიტაციის პროცესზე. რეაბილიტაციის პროცესი დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ქირურგი თავის ხელოვნებას აუმჯობესებს და ჩემ პაციენტებისთვის რეაბილიტაციის პროცესიც მცირდება. რა თქმა უნდა, როგორც იტყვიან რუსები, იგრა სტოიცვიეჩ, ხო? შედეგი გაცილებით და ალბათ ქართულ ქალბატონებს აინტერესებთ საქართველოში თუ აქვს შესაძლებლობა, რომ ციცინო შურღაია მათ გაუკეთოთ სამშრიანი ოპერაცია. ძალიან ბევრი კითხვა წამოვიდა ამ თემაზე. ჩვენ ვითვალისწინებთ ქართველების შესაძლებლობას. და კიდევაც ატარებთ, ანუ თქვენ ჩამოსვლის შემთხვევაში უტარებთ ხოლმე ქართულ ქალბატონებს სამშრენ ოპერაციას. დიახ, ვისაც სურვილი აქვს უტარებთ. მე ვიცი, რომ თქვენი პაციენტები ძალიან ცნობილი ადამიანები არიან. რა თქმა უნდა, თქვენ მათ გვარებს და სახელებს ვერ გაგვიმხელთ, თუმცა მაინც საინტერესოა, მაინც რომელი სფეროს წარმომადგენლები არიან ყველაზე ხშირად თქვენი პაციენტები?
მართალი გითხრათ, ყველა სფეროს წარმომადგენლები, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ პროფესიონალური თვალსაზრისით ყველაზე მეტად თავის გარეგნობა მაინც უფრო ჟურნალისტებს, მსახიობებს და ალბათ ხელოვნების წარმომადგენლებს ჭირდებათ, მაინც ყველა სფეროს წარმომადგენლები მოდიან ჰომოსექსუალისტების ჩათვლით. ალბათ ადამიანის სიცოცხლის წესს, ცხოვრების წესს განაპირობებს მისი ჰორმონალური ფონი. ვისაც თქვათ ის ადამიანები, რომელსაც პირადი ცხოვრება მოწესრიგებული არ აქვთ. ისინი ალბათ უფრო ცდილობენ იყვნენ ყოველთვის ფორმაში, იყვნენ ყოველთვის მისაღები მათი გარეგნობა და ამიტომ ესე ვერ გამოვყოფ რა თქმა უნდა. პოლიტიკოსები თუ გსტუმრობენ? დიახ, პოლიტიკოსებიც. მამაკაცები თუ ქალები? მამაკაცი და ფეხბურთელებიც ბოლო ოპერაცია. ერთ-ერთი ცნობილი ფეხბურთელი იყო მოსული ისე რომ. და სახე გაილამაზა. დიახ, გაახალგაზრდა. გაახალგაზრდა. და საუბრის ბოლოს რას ურჩევთ ქართველ ქალებს, რომ ისინი ყოველთვის სასურველნი და ლამაზნი იყვნენ? ქართველ ქალებს ურჩევთ, რომ მოუარონ თავის თავს, დიდი ყურადღება მიაქციონ გარეგნობას, ფლობდნენ ხელოვნებას, თავის მოვლისა, ჩაცმისა, მაკიაჟის დადებისა თუ დემაკიაჟისა, ამას ეწოდება კოსმეტიკა, ეს არის ხელოვნება. და გარდა ამისა, უსურვებ, რომ ქართველმა კაცებმა ისინი არ დაჩაგრონ სპორტში. ჩვენიერი რჩევები მივიღეთ ქალბატონი ციცინა შურღაიასგან. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახდა ცნობილი პლასტიკური ქირურგი ქალბატონი ციცინა შურღაია. ახლა კი მგონი დროა მივესალმოთ თამუნა გომართელს, რომელსაც საკმაოდ საინტერესო ჩართვა აქვს ჩვენთვის.